ხერ ვართ ნიკოს სასახლესთან. აი ეს არის ნიკოს სასახლე. ნიკო მიცის ასე. აი ეს არის წინახედი. მე მაგრია სამაში. ვინაც დაფა თაი გაგიგო. თენგო მაციცის, მაგრამ მეც ვიცი თენგო. ეს კუთხე არის რომელიც გასწესებულია კერძო პირზე. ეს არის ნიკოსეულის სასახლე. ეს კერძო პირი კიდე სხვა არის. ეს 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 გაყიერებს გაყიდულია. პირველი რომელი რაც აშენდა. ორივე ერთდროს არის 19 საუკუნეში. ეს 19 საუკუნეში არის აშენებული რუსი არქიტექტორის ვასილევის მიერ და ის რაისის პლანით არის ხონია და მე გოთურ სტილზე გააშენა. ჯერჯერობით სრულფასოვან დასკვნაზე ნადრევია საუბარი. ჩვენ ახლა ვდგავართ მუზეუმის ტერიტორიაზე და მეც მეგონა ადრე, რომ ეგ ტერიტორია იყო მუზეუმის, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ნაწილი მისი გასხვისებულია, გაფორმებულია კერძო პირზე, რაც თვითონ გაუგონარი მოვლენაა. კიდე უკვე როდესაც გავეცანი საკითხს, რამდენიმე კითხვის ნიშანი გამიჩნდა და არსებობს ეს კითხვის ნიშნები. მე ახლა მივდივარ თბილისში, ვიგრიბებით, სპეციალისტები იქნებიან მან ყველანი და გავაკეთებთ ყველაფერს იმისათვის, რომ მუზეუმს დაუბრუნდეს და ქალაქს დაუბრუნდეს ეს მშვენიერება კანონის ფარგლებში და რაც მთავარია, თუ საჭირო გახდა, შესაბამისი ორგანოები გამოიკვლევენ ამ ვითარებას. მე შევხვდები ჩემს კოლეგას, ეკონომიკის მინისტრს. მე ახლა რამდენად ვიცი, ეს იყო გასხვისებული 2007 წელს, ხოლო 2012 წლის აპრილში თითქოს კიდევ ერთხელ, თუ არ ვიცი საბოლოოდ როგორ დაკანონდა. ეს ინფორმაცია მაქვს, მაგრამ ყველაფერს ამას ჩვენ დოკუმენტალურად გავეცნობით და შევხვდები მინისტრს და შევქმნით ასეთ სამკუთხედს: კულტურის სამინისტრო, ეკონომიკის სამინისტრო და მუზეუმი. თქვენ ნახეთ, მინისტრი იყო, დაათვალიერა ტერიტორია, გაერკვა საქმის ვითარებაში და თქვა, რომ ჩავა თბილისში, სპეციალისტებთან დასკვნებიან და შეისწავლიან ამ საკითხებს. მე ჩემი თხოვნა იყო ამ ტერიტორიების, რა ტერიტორიებიც ქონდა ადრე დადიანების სასახლეს, აი ამ ტერიტორიების დაკანონება და აი ეს ვიცი რომ ნამდვილად მოხდა. ეს მუზეუმისთვის გადაცემა.